არ გთხოვთ, მესაჭიროება მეორადი ოპერაცია, რომელიც ფეხზე დამაყენებს და ხალხის იმედი მაქვს, თქვენი იმედი მაქვთ, რომ დამეხმაროთ. მის ფეხებს ბუზები ეხვევა. ის მთელი დღე გაუნძრევლად ზის, რადგან ტკივილმა მოძრაობის შესაძლებლობა წაართვა. თუმცა ადრე ჯანიკო ნადირაძე იმერეთიდან ძლიერი ქალი იყო. დილას ადრე იღვიძებდა, ძროხებს წველიდა, ყველი ამოჰყავდა, ეზოს და ოჯახს უყრიდა. ყველაფერი 2017 წელს მუხლზე ჩატარებული ოპერაციის შემდეგ შეიცვალა. ოჯახმა ძროხები გაყიდა, რომ პროთეზისთვის ფული გადაეხადათ, მაგრამ ოპერაცია წარუმატებელი აღმოჩნდა. შვების ნაცვლად ახალი ტანჯვა დაიწყო, ფეხი გაუსივდა, ყოველი ნაბიჯი წამებად იქცა. ახლა ჯანიკო დივანსაა მიჯაჭვული, ოჯახი სიღარიბეში ცხოვრობს. მეუღლეს ინსულტი ჰქონდა და მედიკამენტებს აჭიროებს. დღეს ჯანიკოს მხოლოდ ერთი იმედი დარჩა: ოპერაცია თურქეთში. ეს მისი შანსია, კვლავ ფეხზე დადგეს და სიცოცხლე უკან მოიბრუნოს.